ეს თუთია გავიგერო გიგლაგოპიჩი აღარმოშავს უნივერსიტეტში. დღეს არ მოგიხარ. ჩემი თემის ხელმძღვანელია და ძალიან წუხარ, არ ვიცი რა უკნე რა მოშურება. ჩემი აზრით გიგლაგოპიჩას სამართლად მოიქცა, რადგან მას გაფრთხილებული ხდა როგორც მე გავიგე კომისიის წევრები. Да, ძალიან და დაბრუნდეს ბატონი გიგლა, იმიტომ რომ ის ძალიან განათლებული ადამიანია, კარგი გადმოცემის უნარი აქვს, ძალიან კარგად მიყავდა ლექციები და დიდი იმედი მაქვს, რომ მოხლას ბოლოში დაბრუნდება ბატონი გიგლა. ამ სიტუაციასთან დაკავშირებით სხვადასხვა მოსაზრება არსებობს, ამიტომ ვთვლი, რომ სანამ თვითონ უშუალოდ ბატონი გიგლას არ დაველაპარაკები, იმანამდე კომენტარს დაკითხავ. ველოდებით ბატონი გიგლას ჩამოსვლას. ჩემი აზრით, პირადად უნივერსიტეტს და განსაკუთრებით ჟურნალისტიკის ფაკულტეტს მე ბატონ გიგლასაც ვუთხარი, მოწყვიტეს მთავარი ხერხემალი. მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ მის საქმეში, საერთოდ მის სფეროში ეგეთი პროფესიონალი ჯერ მე არ ვიცი. ჩემი აზრით ეს ადამიანი უნივერსიტეტს მოაკვდება. ჩვენც ცნობილია, რომ ბატონი გიგლაგოპიჩია გაუშვეს უნივერსიტეტიდან. მე ამჟამად ეხლა არ მასწავლის, მაგრამ მასწავლიდა წინა წლებში და ძალიან კარგი ლექტორია. მე პირადად ძალიან მიყვარდა და ვთვლი, რომ ძალიან დააკლდება ჩვენს უნივერსიტეტს მისი წასვლა. ბატონი გიგლას საქმესთან დაკავშირებით სრულიად გაურკვევლობაში ვარ. მასთან მოგვსაგალო საბაკალავრო თემა არჩეული და დიდი სურვილი მაქვს, რომ დაბრუნდეს და ბოლომდე მიგოღანოს ეს. კაი.